ტელეფონი ბავშვს რა საკიდა უნდა ქონდეს შენი აზრით? 16. 16? შენ ტელეფონი არ გაქვს? კი. მე რატო გაქვს აბა ეხლა ამდენი 16-ის ხარ? აბა რატო გაქვს? არ ვიცი. მომიცი შენ ტელეფონი? არ მაქვს აქ. წადი მოიტან და მომიცი. სახლში მაქვს. ტელეფონი იმიტომ უნდა ქონდეს, რომ დედიკომ და მამიკომ დაგირეკონ ბიჭო, სახლში რატო დევს? გოგოებო, აი ბავშვებს არა, ტელეფონი რა საკიდა უნდა ქონდეთ? აი შენ მითხარი ჯერ აი რაღაც გლამურული რა რო გეცვიე რაღაცა. 4 წლიდან. 4 წლის ბავშვს რატო ტელეფონი აი უთხარი ერთი? ნუ არა, არა. რამდენი უნდა ქონდეს? ალბათ 8 წლიდან, რომ შეძლოს მშობელთან კომუნიკაცია ან სკოლიდან ან რაიმე ნებისმიერი ადგილ. 6 წელი. შენი აზრით? 5. შენ რა გლამურული გურჯაანელი ხარ, გოგო? გურჯაანელები არა ვარ. აბა? ჩუმლაყელები ვარ. აა, ბოდიში, მაპატია, ჩუმლაყელები ყოფილან. მე რო ლაგოდეხილი ვარ, ჩემზე კაი ხარ. კი. ბავშვს ტელეფონი რა საკიდა უნდა ქონდეს? 8. რატო? იმიტომ რომ ბავშვობაში თუ მიაჩვენ, მერე სულ ეჭირება. სწორია. მეც 8 წლიდან მაქვს. და მიჩვეული ხარ. შენი აზრით რა საკიდა უნდა ქონდეს ბავშვს ტელეფონი? 8. 8. თქვენი აზრით რა საკიდა უნდა ქონდეს დაწერეთ ვიდეოს კომენტარებში. აი ზურას თუ ეთანხმებით დაწერეთ კომენტარებში.